უამრავი ადამიანია მისული მიგრაციული მატრასობის ციხესთან. ყველაზე პირველები მივიდნენ ჟურნალისტები, რომლებიც რამდენიმე საათია ელოდებოდნენ ვანომერაბიშვილის გამოსვლას, თუმცა როგორც ხედავთ, იქ ასევე მივიდნენ მისი მხარდამჭერები, თუმცა ჯერჯერობით ვანომერაბიშვილმა ეს შეძლო კომენტარის გაკეთება, ძალიან დიდი ინტერესია მედიის წარმომადგენლების მხრიდანაც და ცდილობენ, რომ ჩაწერონ შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი. ციხის წინა პერიმეტრი ფაქტობრივად სავსე არის ხალხით, ქარიან ასევე პოლიტიკოსებიც. და მისი პირველი კომენტარიც ფაქტობრივად ჩვენ მოვისმენთ ალბათ სულ რამდენიმე წამში, ეს იქნება მისი პირველი კომენტარი მედიასთან 6 წლის და 9 წლის შემდეგ. ლელო, განცხადებას გაწყდით 7-ად, 9-ად გააჩერდი და ყველა განცხადებას. ანუ ერთი წამით. ბატონებო. ზუსტად 9 წელიწად და 6 თვე მიმყოფებოდი ამ საპატიმროში სამარტო საკანში. მე ვარ კმაყოფილი იმით, რომ არ წავედი არავითარ კომპრომისზე. უფრო ეს ყოვლისა არ წავედი კომპრომისზე ჩემი საკუთარი თავის მიმართ. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ჩემს გულშემატკივარს, ახლობელს. იმ ხალხს, ვინც აქ არის და იმ ხალხს, ვინც შორიდან გულშემატკივრობს. მათი მხარდაჭერით და მომავლის იმედით მე შევინარჩუნე ძალა, ენერგია, იმედი, წმენა, რომ გავაგრძელო ბრძოლა იმისათვის, რომ ეს რეჟიმი საქართველოს ესვე ჩამოციუდეს. მე გაძლევ გარანტიას, რომ ერთ წელიწადში ეს ხელისუფლება დასრულდება. მასალა.
თქვენი გეგმები რომ ბატონო შეიძლება ბატონოვანი თავი ბოდიში თავი აუ ამის გაკეთება არის აუცილებელი და მე ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებ. რომელ პარტიას ჩავირო ბატონოვანი? რომელ პარტიას ჩავირო? ეს არის ბატონოვანი, თქვენი თანაც ერთი წუთი სხვადასხვა პარტიაში არის ნახავთ. მასალით. ძინგიერა ზემოთაც ეს არის აუცილებელი იმისათვის, რომ ქვეყანაში დაიწყოს განვითარება. ქვეყანა წავიდეს წინ. ჩვენი ხალხის კეთილდღეობა გაიზარდოს, გაქრეს უიმედობა, ახალგაზრდობას მიესწრეს პერსპექტივა, ადამიანებს დასაქმება და ღირსეული ხელფასი, მოხუცებს კი ღირსეული პენსია. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ერთი წლის ბოლომდე მე გაძლევთ გარანტიას, რომ ამ ხელისუფლების დამხობის მერე აი ამ ციხის კარები ფართოდ გაიღება და ყველა ის პოლიტპატიმარი, რომელიც ამ ციხეში ზის, და მე ვამბობ, რომ ვინც მე ვიცი, ვინც ამ ციხეში ზის, ყველა არის პოლიტპატიმარი. ვი მაგალითად? ყველა ვინც ამ ციხეში ზის, არის პოლიტპატიმარი. მე მინდა გითხრათ შემდეგ. მე მინდა მიმართო ქართულ პოლიციელებს. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, ჩვენ მეგობრებთან ერთად, რომ პოლიციის ღირსება აღდგეს ნდობა, გაუმჯობესებს მათი სოციალური მდგომარეობა და ისევე როგორც ნებისმიერი სხვა პროფესიის ადამიანებისათვის საქართველოს სახური გახდეს არა ერთი კაცის და ერთი პარტიის სახური, არამედ ქვეყნის სამსახურის შეყოფნა. რაც შეეხება რაც შეეხება თუ ვისთან, რომელ ვისთან ჯერ ერთი მინდა გითხრათ, რომ მე ძალიან მახარებს, რომ პრაქტიკულად მთელი ოპოზიცია საქართველოში არის ერთიანი და მე ვფიქრობ, რომ ამ ერთიანობით ჩვენ დავამარცხებთ დღევანდელ არსებულ რეჟიმს. კონკრეტულ პარტიასთან დაკავშირებით თქვენი ციფრო მე აქამდე განცხადებებს არ ვაკეთებ. იმიტომ რომ მე ვიყავი იზოლაციაში, ვიყავი ჩამოცილებული ყოველდღიურ პროცესებს. დაკეთდა გამომდინარე, როგორც აქამდე მე ვერ ვაკეთებდი ჩემს განცხადებებს, ასევე დღეს არ შემიძლია მე განცხადება გავაკეთო, იმიტომ რომ ამ 5 წუთში, რაც მე გამოვედი საყიდან, ჯერჯერობით არაფერი არ შეცვლი. პარტიის გაყოფაზე რა ზუსტად? ბატონო, მიხელ სააკაშვილი შეხვდები. ბატონო, შეხვდები თუ არა მიხელ სააკაშვილი? აპირებთ მასთან შეხვედრას. ჩემი მეგობრები, ჩემი უახლოესი მეგობარი. ჩემი უახლოესი მეგობრები და მათ შორის თანამებრძოლები, თანაპარტიელები, ჩემ და სამწუხაროდ დღეს სხვადასხვა პარტიაში არიან. როგორც ერთ, ისე მეორე პარტიაში. მე, რა თქმა უნდა, ყველა მათგან შევხვდები. ყველა მათ ას გავიზიარებ. გავეცნობი. და თუ საჭირო გახდება, მივიღებ იმ გადაწყვეტილებას, რომელსაც ამ დასკვნებს გავაკეთებ. მე მჭიდება გარკვეული დრო და მე გაძლევ თქვენ ჟურნალისტებს როლიქში გარანტიას, რომ პირველსავე ხელსაყრელ მომენტში, როდესაც მე ჩამოყალიბდები, ამის შესახებ თქვენ გაიგებთ. Thank you.
ჩემ წინააღმდეგ მე მინდა ვთქვა, რომ ჩემ წინააღმდეგ შეუძლიათ აღზრა კიდევ შეუძლიათ აღზრა 1000-ამდე სამსახური. მე ეს ვერ გამტეხავს და ჩვენ ყველანი გაძლევთ გარანტიას, რომ გავიმარჯვებთ და ყველაფერს ყველა შეკითხვაზე იქნება პასუხი გაცემული. ქვეყანა წავა წინ. მე აუცილებლად ჩემს პოლიტიკურ გეგმებზე მე გითხარი, თუ აქტიური პოლიტიკა შევერთვები ამ რეჟიმის დასამარცხებლად, ხოლო კონკრეტულად აგეგმებები მაქვს ვისთან ერთად. დავაკეთებ ამას, რა თქმა უნდა, მთელ ოპოზიციასთან ერთად, მაგრამ კონკრეტულად ორ პარტიაში ამასთან დაკავშირებით. ყველა შევხვდები. დიდი მადლობა ყველას და აუცილებლად შეგატყობინე. ამიტომ, ბიჭო. ნელა. ხო, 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 ხო.